უნდა ვიწანწალო ახალ წელს სხვაგან. დედაჩემის სახლია სხვაგან. კი, მაგრამ არ გეცოდება ის ქალი მარტო რომაა. მანამდე ხომ ცხოვრობდა ქმარ-შვილთან. ჭკუა გაქვს ხმა შენ? მთელ ოჯახს ჰყოფნის შენი ჭკუა. აბა რა უნდა გითხრა? რა უნდა გითხრა? რა უნდა მითხრა? წინ და წინ ვიცი რასაც მეტყვი. ოხ, ეს ხალხი არ იყოს რა გეტყოდი მე შენ რამეს. კი, მაგრამ რატომ ელაპარაკები ასე აგდებით, რატომ? შენ თვითონ როგორ ელაპარაკებოდი მამაჩემს? მამა შენი რა კაცია? მამა შენი დეგენერატია. შენ თვითონ რისი მაქნისი ხარ? რისი მაქნისი ხარ შენ თვითონ? რა გაყვირებს რა? ხალხის მაინც არ გცხონია, რა გაყვირებს? სახლში მე ვაკეთებ ყველაფერს. ხო, მე არაფერს არ ვაკეთებ. კი. ტირანი ხარ. მაიძულებ გავაკეთო ის, რაც მე არ მსურს. მე მსურს ახალი წელი გავატარო მშობელ დედასთან. დედასთან? დიახ, დედასთან. სულ არ ხარ? ჩამოსულიყო ბატონო, ჩამოსულიყო. რატო არ ჩამოვიდა? რო ჩამოვიდა, რა გაუკეთე? უსირცხვილო. მიდი, იყვერე, გააგებინე ხალხს. საქმეს შენ არ კადრულობ ჟღაბნი რაღაცეებს. რანაირად შეიძლება შენ ჩემი ცოლი იყო? რა მაქვს შენთან საერთო რა მაქვს? ლოგიში, სხვანაირად ლაპარაკობ. აქამდე სად იყავი? ახალი წლის ღამეს რომ გაგახსენდა დედა შენი. საახალწლო ფული არა გაქვს და მის კისერზე გინდა გადახვიდე. გადი ახლა მეხედა. წავალ? შენ გონია ვერ წავალ? ლექსო! ჩართე! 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 კარგია! ხო. მე ყოველ ღამე ფერად სიზმრებს ვხედავ. მე იმ ფერად სიზმრებში ლამაზ რაღაცეებს ვხედავ. ლამაზ ველებს, ლამაზ ზღვებს და ლამაზ გოგოებს. რა უცნაური ბიჭია რა. ასეთი რომ იმართება. ანა, წადი და მეიტანე პური. ნუ მომკლავთ ამ ახალ წელიწადს მშირს. არ წავალ არა. ვაიმე რატომ შვილო წადი, წადი, აბა მოხდე, ამეტი გოგო მოვიტანე, ჩემ ხალი არ წავალ, ვერ წავალ. ადექი რა მოგივიდა ადამიანი და მოვიტანე ქალ. ჩემი ჭამეს გული? ბიჭი შენ მშობლები არ ყავს? დედა მყავს მარტო. მამით ობოლი ხარ შვილო? კი. შვილო, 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 შვილო. დედის ერთა ხარ. ხო. ქალაქში მარტო გიშვენს. მე ყველგან მარტო დავდიოდი. ჭირიმე ნენა შენი. ვინ დავი ამანებენი? რა მოდი აი რა გინდა? რა გინდა? რა ჯობია, ჯობია, ჯობია ჯობია. ბიჭა, ბიჭი ბატონო. აი ბიჭი ბატონო ჯობია ბიჭო. რა უნდა გელაპარაკო? კინოში მაინც რა გინდა? სოფილონი მაგაი რა მხელა მკერდი მქონე. ეი ეი დაიცე თავი დამანებე. ის რომ აი ის შენ იგი დუადასატიანი ბიჭი, დავიზალოთ, გინდა დავიზალოთ. რა ისე მოდი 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 ფინეს მოდი მოდი აქ, მოდი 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 მოიცა მოდი. მოიცა სად მიდიხარ ახლა რა მოგივიდა მოდი. მოიცა აი ახლა ვკითხო რომელი ჯობია ბრიჯის მარჯვენა ჯობია სოფილონი ხო ჯობია? აი იცე თავი დაანებე ვა ე ლექსო! ლექსო! რატომ გამორთე სინათლე? აი, აი, აი. ჩაქრე სინათლე. მშენებლობა რა უნდა იყოს? რამდენი წელია შენებმა ამ ავტოსადგურიდან ვეღარ ახშენებთ. ლექსო! ლექსო! ორი ქალა უნდა იყოს. აი ისეთი ლამაზი გამატარე, გამატარე, გამატარე. არა ვყიდე. არ წარმოგიდგენია. აი, არ ხალო. ფინეს წავალ ფინეს შენ დამხედო. რა ღირს თქვენი ნიორი? დამწვი. კაცო, შენ გეუბნები არ გესმის? ხომ გამხარე არა ვყიდი მე. ხალო. დადეთ აქ, დადეთ, სასტუმროზე დადეთ. რა მოხდა ქალბატონო? კილო ნახევარია ქალბატონია მოწმე. ნამდვილად მოწმე ვარ, კილო ნახევარი. კილო ნახევარი. რა გააჭირე აი ნახე ქალბატონო. შენი ორი კილო, ორი კილოა, ორი. ორი კილო, კი არა კილო ნახევარი. ნახევარი კილო აკლია. და რა გაგაუყარე იქ ძმას. ვიბრძანდე, არ გინდა თქვენ ვაშლი. ერთ და სიზმრებაზე მოვასალე, ნა, ყველაფერი მაი. რა? აბა სვენებს სვენებით სიზმარი არ გამეგონია. თქვენ მართლა გონიათ დამესიზმრა. აბა? ხშირად მემართება ასე. შემემთხოვა რამე და მგონია დამესიზმრა. ან დამე. უყურე შენ. რა აბა? რა ხე? მეიტანე? რა გჭირს შენ რა მოგივიდა? არაფერი, არაფერი. ხომ არ იცი? კი მეც ვეძებ, მაგრამ იპოვი სად. ანელა გამომართვე. არა. გამომართვე, ნუ მსხველი. ახლა ჭამა კი არა, ხურლობა არა, ასე მსხველი. რა განო გამომართვე, შენ რა გადაგემართა. აგაგე, შენ მიეცი. მიეცი ნელა, მიე. უი! კაი, ნელა, კაი. მასე უნდა გქონდ, აბა რა, უნდა გიყვარდეთ ერთმანეთი, უნდა მიეფეროთ ერთმანეთს, უნდა გაახაროთ. თქვენია, შვილებო, სიცოცხლე. თქვენ უნდა იმეფოთ ამ ქვეყანაზე. ახლა ჩემს კამფეტსაც გავუსინჯოთ გემო. რა მწარეა თქვენი ხვიტი, ქალბატონო ეკატერინე? დაგახურავ ამას. მომკლავს, მომკლავს, მომკლავს. აი, როგორ შემიდებს, ცეცხლს შიკმა ხომ არ გიკმინა? დედა, ისე უარესია რა ქმარი რომ გიკმენ. ბიჭ, რომელი საათია ახლა? საათი რომელია ბატონო? ახლა ჩემო ბატონო 12:55 21:22 წამი. თქვენთან რომელი საათია ჩემო ბატონო? აი, ჩემთან? დიახ. ჩემთან 6:01 კარგია. საერთოდ გვაქვს ახლა ჩვენ საქმე რა? 1 2 3. გეისწორე ქუდი? აი ასე. ჩვენი ერი ყველაზე ძველი ერია მთელ მსოფლიოში. რას ლაპარაკობ კაცო? ჩვენ ქრისტიანობა მივიღეთ მესამე საუკუნეში. ქრისტეს დაბადებამდე? ეს როგორ? როგორ შეიძლება? ვინ გითხრათ? როგორ? აი ეგრე. ჩვენ ხო ძმები ვართ არა? ძმები ვართ. არა. ლევან მოვლუნდი აქეთ. მომეცი. ნუ თუ ვერ გავითენებთ ახალ წელს საკუთარ ჭერქნაში. შევეკითხოთ რა იქნებ ესაა ჩვენი ავტობუსი? შევეკითხოთ ეგ იქნებ ესაა ჩვენი ავტობუსი? ქალბატონო. თუ გნებავთ ავტობუსს შევეკითხეთ. სხვა გამოსავალი არ არსებობს. ამდენი ხალხი აქ არა ქალბატონო და არავინ არაფერი არ იცის. შევეკითხები ბატონო ავტობუსს. შევეკითხოთ მაინც შევეკითხოთ. ხომ შეიძლება ჩვენი იყოს? მოქლომი ჩამივარ დაში. დედა ვატი. დავიღუპეთ. დავრჩით ახალ წელს გარეთ. რაც ყარ დაღუპულს არ გავხარ. დამეტანი ხაშხაშ ჯალაყები გაქვს. შენ აქ შეიხედე ბიძი, აქ. მან რენტგენიც ვერ გაარჩევს ვერაფერს. რენტგენი რას გაარჩევს? კაცმა თუ არ გაარჩიე. გავარჩიე. შენ? შენ ხარ კაცი? არ ვარ კაცი. კაცი კი ხარ, მაგრამ რა, მაგრამ? ფუ. რაც მინდოდა ამდენი ბოქლომი რომ ვიყიდი. გინდოდა, გინდოდა. გაკეტავ ყველაფერს. ამდენი კვერცხი ვიზარალე, ესა საქმე. მაგრამ ხა. რა ის შენს პატრონს? რა გინდა? რა სიტყვა დასაცოდავი ბაბუა შენი? რა გინდა რა? მწვანილი. ქალაქიდან სოფელში რომ მიგადე. კითხოთ რა, რა, მაგ შენი მოკლე ჭკუისა, მომეც. შენი ნერვების საშლა მინდა ახლა მეთქი. გამეწეპა ხელები ამ. ღმერთო, ღმერთო, ნუ თუ არ შეიძლება გავიგოთ, გავა თუ არა ეს ავტობუსი დღეს? რომელი საათია ნეტა? მაგათი დედა ვატირე მე. მაგათი დედა ვატირე. ისი ბიჭო. საკითხავად ჩამოვკიდებდი ამ ბოძებზე. ვის? ვის? ყველა დამნაშავე. მაგათ მოსვლამდე არაფერი გეტკინა შენ. იმდენია დამნაშავე? ყველა მართალია. დამიტოვე ბიჭო. მე წამწვდიდი. მე გიმტვრევს იმ მანქანას შენი ბიძაშვილი დაგვტოვა ახალ წელს ქუჩაში. რა? დამიმტვრევს და მიყიდის ახალს. მე შენ გეტყვი გაუჭირდება ახლის ყიდვა თუ რა, ხორცის გეგმა შეასრულა რა. ახლა მე მაცალედ უნდა ვიგრიალო, მაგის დედა ვატირე. რისი გეგმა შეასრულა? ხორცის გეგმა. კი, ქაღალდზე. შეგვამჩნიეს. კაი გეთხრათ, ჩვენი მიმართულებით ავტობუსის ბანდიტები გამოჩინილი რომ მთელი გზა შეკრული ყოფილა. რა უნდათ? მე რა ვიცი, აი, ხვდებიან და ცარცვავენ. ეს როგორ? აი, დედიშობილად ტოვებენ. მაშ. დამა. ორი დამა. და ორი ტუზი. მალადეცი, რა. მოდი ისე უნდა შემოხსენე, ხო რა როგორ გადე? მაინც რას ვიბაჩები? Ой, вы меня так выручили. Спасибо. До свидания. ერთი, ორი, სამი. Скажите, когда автобус пойдет на Сарпредел? Ой, спасибо. Ведь это главный автовокзал? Нет, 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 это пригородная станция. Что? Как же так? Как же это так? მოვწვდით აქედან, მოვწვდით. წადი აქედან. წადი აქედან. უბედური ვარ შენ. წადი აქედან. ბოდიში ბაბუებო. რა გნებავთ? ჩიჩმა სადაა აქანა? ბატონო? ფეხსალაკი. ახ, ტუალეტი? აი მიბრძანდით იქ და შედით. მეორეში თუ არა მესამე კარებში. რა გაშენათ ღმერთო. კიდევ ბოდიში ბაბუებო. ის მესამე კარები დაკეტილი რომაა. მაშინ. ჰა. მაშინ მიბრძანდით იქ ხევში. ჰა. რამდენი კილოა ბიჭო? ორი კილოა, ორი. რა არის ორი კილოში აფერის? მაიცა! ვის ურტყავს? შენ ხო არ? შენ გირტყავ, შენ საკუთარ მოვალეობის შესრულების დროს მირტყავ. გამოდი, გამოდი, დაიშალეთ, დაიშალეთ ახლა. მოდი, მისვი! მოდი აქ. მოდი, მოდი! გამოვსვი, მოდი აქ, გამოდი განყოფილებაში გავაკეთოთ ყველაფერი. რა უნდა დამსაწყალი კაცისაგან? დამყიდველია დამნაშავე. მიდი უთხრა. უთხარი, მიდი. ლექსო! ჩამოუშვი, ჩამოუშვი! ასი, ასი! აი აქ დავბრძანდით, დედა. უშვილო. ეს არ წაიქცეს. დათო. არა, მადლობ, აი, არა, არ არის საჭირო. არა. გამომართე. არა, არა, არა. ერთ კვირაში ჩვენი ძროხა ხმოს მოიგებს. ბაბას. სახლის მასალას ნელ-ნელა ვაგროვებ. მერე დედა. შენი ჯავი მკავს შვილო. ჩემი ძავრი რატო გკავს? სად გძინავს იმ სინასტეში, რომ გაცივდე? ეგ არაფერი. დათო. დიახ, დედა. წამოსულიყავი იქება ცოტა ხანს სახლში. აღარ უნდა დაანებო ასეთ ლაპარაკს თავი. მე თუ გონია რომ ასე ადვილია თბილისში სამუშაოს შოვნა. ხო მართლა წეღან აქეთ რომ მოვდიოდი, გზის გადაღმა პატარა მაღაზიას მოვგარე თვალი. ნახავ ეგ ნასკებია და გიყიდი. მაგის მეტი რა მაქვს დედი? მე ვერ ვნახე შვილო. რა ჩემი ბრალია რა ვერ ვნახე? წავალ მაინც შევათვალიერებ, ავტობუსი მაინც არ აშენს ჯერ. აი იქ ადგას. ეგ ჩვენი არ უნდა იყოს. მაგას ნუ მიგავს ჩემთან. რატო? რა ვიცი, არ მოგტაცო. ვერ მომტაცებ შვილო. მოგიპარავ, რა ვიცი. ხო, კარგი, კარგი. დაჯექი და გავაგრძელოთ. ოი ნენა, ოი ნენა მომგრიღალი. მიშველეთ რა. დედა, დედა, მომკლავს, მომკლავს, ნამდვილად დერდია. რომელი საათია ახლა? დაიწყო. ახლა ჩემო ბატონო და ქალბატონო 45 წუთი 27 ადე, გაიხიდი ავტობუსი მოვიდა თუ არა? უსულოდ, უსულოდ. გაეტიე. Скажите, скажите, любезный, ваш автобус подоспеет в Самтредию, к поезду Кутаиси-Сочи? Чего тебе? Скажите, автобус проедет Самтредию или нет? Что Самтредия? Самтредию. Да. Проедете, спрашиваю? Да, в самом Кутаиси проедем. Да нет же. Что нет, слушай, что нет? Будешь еще меня учить. Ну что вы, уважаемый, я совсем не собираюсь Я вас говорю, учить. проедем, а ты говоришь, не проедем. Да нет же. Что вы, уважаемый, я совсем не собираюсь вас учить. Я говорю, проедем, а ты говоришь, нет. Но мне не надо в Кутаиси. А что тебе надо? Понимаете, мне надо встретиться в Самтредии. Тогда на кой черт тебе Кутаиси? Ни на кой. Слушай, что ты ко мне прицепилась? Понимаете, мне надо встретиться на Самтредском перроне с человеком, едущим поездом А в другом месте нельзя встретиться? Нет! Мы с ним так... Встретишься, если в дороге не задержимся. Боже мой. Товарищ водитель, вы же работаете по расписанию. Простите, а что нас может задержать? Слушай, ты человек или кто? Иди занимай свое место. Откуда я знаю, что нас может задержать? Вот спроси у него. Да что же это такое? Что же это такое? ჩადიდი! ჩადიდი! ჩადიდი რო გეუბნები! ჩადი! შენ ადი ავტობუსში და უკან არ მოიხედო. სად მიდიხარ, გოგო, სად? შემიძლია მადნია მაიმუნმა. სად ედევი? აბა, წავედით ახლა სახლში! აბა! ჯიგართო მუცელს გავმართ. ნენა, რა შეხი, აცადე. როგორ რა მიხარ, ხალხს რო გაცდევინა მომდენი ხადი, რა გვინდა? რა გვინდა? მართლაც გეუბნება. რატომ და მაგ რო ჩამოგიგებ მერე მივხვდები რა. ვაიმე რეისა, კაცო. აბა მოვეხმარეთ. ხალხი უარანგელებო. ჩაუდგები სახლს გაკეთებება რა. კაცა ახალი წელი დადგება. შინ უდგეხარ კაცო, მიდი აი ჩვენ ვდექი იმას. კაცა ახალი წელი. აი, აი, მიდი გამოდი აქ გამოდი აქ შენ. ბავშვები არ ხარ, კაც აი ჩემი წირი. ამ ეს ხადი. ამას მოვხადე მადლობა. მოვხადე მადლობა. არა მოვხადე. მოვხადე რა გოლიში. გაგიდე გაგიდე. ჩემოდანი გადავიდე მე მოვიდი რა ჩემოდანი უზრდელი გამსკდარა სადღაც და თავს გჭრის აქ ქართველებს უცვლად და მიატანა თუ შეიძლება. Ничего такого. Господи, скажите, который час? Сейчас 7:08.5 8 секунд 6. Спасибо. ფრთხილად რა. დაკავებული მაქვს ადგილები. Дорогая. შენ ამას მოშორდი, მე იქით წავალ. რა ხდება, ა? ამოდით, უძახარ, ამოდით. დინამო არა. დინამო. რასებით კაცო, აღარ მივდივარ? დავწით ახალგაზრდა მაშინ. ძალიან ბოდიშ კი მოვიფი პატივცემულო, მაგრამ უნდა მაცალე გოგო, მაცალე და მოგონე რა თქმა უნდა, ძალიან ხელად მეყიფ ჯერ მოდით საქმის კურსში. გაგიდე კაცო. რა იყო შენ კაცო? ნუ კი არ ვარ. მითხარი ხომ არ მიგმენია? კაი, არაფერი არა. არაფერი ხო? კაცებმა იჩხუბოს რაო? კაცი იმისა უნდა იჩხუბოს. არა, არა, არა. ამოდი, ამოვალ ახლა. მე ვარ ქალბატონო ტიტინა, აგერ კაცი მოდის და უჭირს სიარული, მინდოდა მეთქვა, აქეთ მომწევს ბატონო და აქ აქეთ მომწევს, აქეთ, აქეთ. გამარჯობა. ჩვენს კეთი ადამიან ფარდაძი მოხვევ ხეწანას. ქიმაზოჯი ჩკი მეზოშა. დიმშუმატერი ჯინშენ არძაკ. ადი ბიძიკო, გალნობე. ადი კაცო ხო, ადი. სახაიდანაც მაფერქენს და ყუდეს ვარდა ანწი სას მიგირებოდა ასე. აი ერთი ხო კაცო, დაჯეგი მან დაჯეგი რა. მართალია გავიქაბეთ, მაგრამ რა გვიშავს? ფრეია ხაიდანა შეხვამი. ბოლო და ბოლო მივიდივარ თუ არა გამაგებინეთ დამაჯინე ერთ ჩინჩინი დამაჯინე. მოდი რა. სად არის? გეიგე საქმე. თეოსურები თესმას რაგადანან ჩკი კოჩემს მოვქიმინათ ა? ონჯღორე ვარენ ოთენა. მართალია, მართალია. წაი, ბრავო, თუ მიდიხარ, თორე ამოვიდა სული ცვლის. არ ვარ, ჩვენ რაღაცა ხალხი თუ რა მოგივიდა? ორი ტუზი დაგვეცა მთლად. ორი ტუზი აჩკო. აი რა კაცო იქ მომაშე. აქ ბატონო და მთლად მინისტრის გვერდით მოხვდი მე ნამდვილად. დედა თქვენ სახეზე გატყობ ჩაის საკიწებ დამდებოდი დედაქალაქში ნამდვილად. ა. ეს ხუფუნია სერილთან დაკავშირებით მეკითხებით ალბათ. დავთანხმდებით დიდებული ქალი ვხავთ ჩვენ. ეგრე. როგორ? იმას რომ არ დაეწერა ის წერილი რა ეშველებოდა ჩვენს ქართულ ჩაის. მალე ალბათ ფაბრიკამ ის მაგივრად ცემენტს გამოუშენდეს. ხო, ძალიან გამოჯდა ხალხი. ქვებს ყიან ჩაიში ქვებს. რა მშვენიერი ნაძვისხია. ნეილონისაა. ეს რა მითხრა, ნეილონისა, აბა ნამდვილად ვინ გამოგატანს დედაქალაქი და უეჭველად უნდა ამაღდეს ჩაის ხარისხი. მაგრამ რა გინდა, გეგმა იზრდება და რაფერი ჩაის საქმე ისეთია, რომ ან ერთი უნდა იყოს, ან მეორე. ახლა თვალებსაც იყანდა, პომადასაც ისვამენ და 200-300 კილოგრამს. კი, მაგრამ ვერ გამიგია რა არის პომადაში ცუდი? არაფერი ქალბატონო, ჩვენ რომ ჩაის პომადა და პუდრი რომ წავუსვათ, ახლა მისი ხარისხი ამით ამაღლდება თუ რა არის? მე ჩაიზე არ ვლაპარაკობ. აბა პომადიანი ქალი თუ ჩემ ძალიან მიყვარს. სასწაული და სასწაული გრება. შევხვდეთ ახალ წელს საკუთარ სახლებში. მოდი ვიბედებთ ცუდს. ახალ წლამდე დაგვრჩა, როგორც იტყვიან, ქიდზე ჩამოსათვლელი დამები. თქვენ რა გაქვთ თითებზე დათვლილი მე არ ვიცი. მე ჩემი გრაფიკი მაქვს. მოვედი! წირიმე შენი! რას მიშვებით რა? მალე რა, მალე რა. გაღე! სადა ხართ აქამდე ლამის შეჭამოს ხალხმა? ე სადა ხარ? აი ჰო, ნუ ყვირი ხარ, არ გაიგო. ხალხი ფეხებზე მკიდია. ელა, ელა რა. მოვი. რა გინდა? გამარჯობა. გაგიმარჯოს. საბარგული არ შეიძლება. რატო? არ შეიძლება და იმიტომ ბევრს გაიგებ მალე დაყენდე. მიდი რა, მიდი თუ მოკიდე ხელი. გაღე. ე ბიჭო რა. ამათ ყბაში ჩამაგდეთ რა. ადამიანმა სულ უნდა იცხოვროს და იცხოვროს. ყველაფერი ბევრი გვაქვს. სად იყო წინათ ამდენი მანქანა? ტრანსპორტი. ახლა ეს მანქანაო, ეს მატარებელიო, ეს თვითმფრინავიო. მალე კოსმოსში წავალ და ის იქნება. Просто ума не приложу, куда делся этот водитель? Ой, он же там. კაცი, არა ცხელა. გამაგდო თამაში. თუ შეიძლება გამატარეთ რა. გამატარე ძვირფასო. მომეცი ჩემოდანი. აი ბედი. აქ დავიდგა მუხლებზე. გვაბატიებთ ბატონო ჩემო, ყურადღება დაგიპანტეთ. ხო, კარგი, შენ წადი. წადი, მე კარგათა ვარ. აბა შენც. აბა, მოდი. კარგად იყავი. მშვიდობა თქვენ და მადია. ჩემოდანს უფრო პატივს სცემენ ვიდრე ქალს. რომ მკითხო კაცია და შარვალი აცვია. ადე ბიჭო, რა იყო ამდენი? რა არის ეხლა სად ჯანდაბაში წავიდა? რატომ აღარ მიდიოდი? დავიჭერით, დავგვიანდით. დავიძრათ ბატონო, დავიძრათ, დავგვიანდით. თუ ეგრე იყაყანებთ, სულ არ წავა. ბოლოს და ბოლოს მიყვარს მანქანა თუ არა? მე რა ვიცი, ხალხი ვართ ჩვენ არ გვინდა. თუ ეგრეა, მიდით და თქვენ წაიყვანეთ. ბიჭოს! რაიო? ერთ ადგილზე. ჯიგჯი. შენ წაიყვანეო. რაიო? შენ წაიყვანე მანქანაო. მე წივიყვანო? დედა მომკლავს, მომკლავს, ბერდია მომკლავს. რაშია საქმე? ვაიმე? არაფერია ბატონო. არა ნენა, შენ არა ნენა, შენ არა, დეისვენე, დეისვენე ნენა, დეისვენე უკეთესია. თითუ რაღა. რა არის ეს? შევიდე ერთი სახლში. ჩამიყვანეთ ერთი სახლში. ლევან, მოდი რა, მოდი. ბატონო, როგორ არის მაგეთ საქმეები? ხომ ხარ მაგრად? თქვენი ჭირი დამაგვიანდა რა ძალიან. კარგით რა ბოლოს და ბოლოს რა ადამიანურობაა კაცო. კაცო, ახალ წელს არ გინდათ სახლებში შეხვდეთ? ადამიანები და დაანებეთ მაშინ მაგას თავი. კაცო გაგება. იბრძანდით ადგილზე ქალბატონო. რა ვქნა, რა ვქნა, დამეშვე. კაცო, ბოლოს და ბოლოს გამაგებინეთ, ჩვენ ადამიანები ვართ? ჰა? არ გააჭირა საქმე. ეს აღმაშფოთებელი ფაქტია. გილოცავთ ახალ წელს! გილოცავთ! Ой, посмотрите, какое место! მე გავიბაძეთ. გმადლობ. სად ვარ გემსახურება? ჯიგარო, ერთი ადგილი დამithმე. რატო? შენთვის სულ ერთი არ არის სად დაჯდები აქ თუ იქ კატიქი კაცი არ ხარ რა მოგივიდე. რატო გენაცვალე? მადე რა ვაჟკაცურად. მაშინ ერთ ქალი გამოვატარე. წამოდი. კი ბატონო, წამოყვებათ ზემო. წავა, არც შენ გეკითხები ისე წავა. ოი, ოი. შენ გაჩერდი. მე მაცალე. არ გინდათ ეხლა ბაზარი არ ღირს. სად ხარ ბიჭი თხა? ეს არის ბიჭო თხა. შენ თვითონ ხარ თხა. აბა აბა. ეს არის ბატკანი მე. ხო, ბატკანივით თხა. მე არ ვიცი ბატკანივით თხა თუ თხასავით ბატკანი. მე მინესასთან მივდივარ თერჯოლაში. თერჯოლაში მივდივარ მინესასთან. ქვისლია ჩემი. ყუზებს ასულებს. ერთი ორი ყურება კიდე და ეგ არის. იცი რა ფულებია მაში? აი ეგრე ყრია ჩიჩ. თქვენი ბრალია. რა გინდა ჩემ თანზე? ცოლია მისი. თქვენ თავადავ ჩვენებური ბრძანდებით ალბათ. რა თქმა უნდა ვიცნობდეთ ერთმანეთს. მე ნომადი გახლავართ ფილია, შიმპანზაში ვცხოვრობ. ძველი ეკლესია ხომ იცით? აი იმის იქითეთი 100 მეტრის დაშვერებით ვარ. თქვენ ხომ ხართ ბანძაში ნამყოფი? არა. როგორ? თქვენ ბანძაში არ ხართ ნამყოფი, რა? ვერ დავიჯერებ მე მაგას. რატო? როგორ შეიძლება თქვენ ბანძაში არ იყოთ ნამყოფი? მაგრამ ამჯერად არა უშავს. მიპატიებია. იცოდე. ამაღამ ახალ წელს ჩემ ჭერქვეშ უნდა შევდგეთ ბანძაში. რა რაღაცა რაღაცა. ქართველები არა ვარ, არის. ახ თქვენ ალბათ არა, ცოლ-შვილი მყავს სიდეთთან სამურზაყანოში. ახ, მეუღლე ყოლია ჩვენებური. პოლონელია. აი ეს რაღაცა რამ წაგიყვანე გზაში არ შეხვდა ჩვენ როგორ რა არა, როგორ არ შემხვდა, მაგრამ ახ ალბათ სიდედრი ყოლება ჩვენებური. სამწუხაროდ ისიც პოლონელია. რატომ სამწუხაროდ? მე ძალიან მიყვარს პოლონელები. ისინი ჩვენი ძმები და დები არიან, ეს კურტკა, აგერა ესეც პოლონურია. ბატონი, ენა მინისტრ ვარ მოჯღნელი მდგარე. მათი თეში ფიქრენდი, მაგრამ აგერა გადუდი. შკენი დროს სახეთი ძნეირე კოჩის ჩინება. გვაჩერებენ. მილიცია დგას. რა გვეშველება? რა გვეშველება? ახლა თუ დაიწყებს ბილეთების შემოძიება, შენ მომიკვდი, შენ დაგმარხე. გითხარი თუ არა იყიდე მეთქი. სად ვიყიდე ახლა? კასა გაკეტილი იყო და ბაზარში ვერ ვიყიდი ახლა ბილეთს მე. რა ხდება? მოიცინეთ. გამოვიძინოთ. რა ხდება? Товарищ командир, все готово. ჩქარა ისედაც დავაგვიანე. დაღამებამდე უნდა გადავიდე უღელტეხილზე. რა ხდება ბატონო? ბატონო, მეც თქვენსავით ვზივარ არა? რა ვიცი მე რა ამბავია? რა ბრძანეთ ბატონო? ვის ეძებენ? მე ვიცი ვის ეძებენ. ავტობუსის გამტაცებებს. ხო. არის თურმე ასეთი ბანდა, რომელსაც პატარა ტანის კაცი ხელმძღვანელობს. ხო. ხო. მეტსახელად ჩალმა. ჩალმა არა და. ბატუმელი. ხო, რა იყო რა გაცილებს? პატარა ტანის, მაგრამ საშინელი ძალის პატრონი. ამოვა თურმე ავტობუსში და გამომწვევადაც უჭირავს თავი. დიახ. ამასობაში თავისი ძმაკაცებიც ამოლაგდებიან. ხო. შეაუგრავს თვალს ასია? ჰი? დიახ. ეცემიან ხალხს და დედის შობილად ტოვებენ სულ ყველას. ხო, ტანად პატარა ყოფილა. სიგარეტს სიგარეტზე ეწევა თურმე. ზოგჯერ რას ლაპარაკობ? მანქანის მოტორში შეძვრება, გააკეთებს იქ პატარა ჭუჭრუტანას და იქიდან უთვალთვალებს რას გეუბნას? როცა ყველა მისიანი ამოვა, იქიდან ბრძანებლობს. რა თქმა, რა თქვა, რა უნდა მაგას რა, ა? ასვანეთს ვაძლევდი და გამეპრანჭა, მეტი მინდაო. გაქცეულა ციხიდან და იმას ეძებენ. დედი შენი სამ მეთქი მივაფურთხე. ცხვირპირში. ასვანეთს არ მივცე, მაგრამ ვირიშვილი. რას მიბრიალებ თვალებს შენი დედაც მეთქი. კაი, კაი. აა. რაო, დაგვასხდნენ თავზე სულ. დამენახვეთ ერთი. ხალხი ზის და რომელი ხარ ჩემზე უკეთესი და რა ვსკადრულობ ისეთ თქვენთვის რომ არ უკადრებიათ ჯერ. ნაგავი ხართ ყველა. ვაიმე, ვაიმე ნენა. ვინ ხარ კაცო შენ? ვიცანი. ვერ გიცანი. მაშინ მე გიცანი. ქურდი ხარ შენ და ქურდები ხართ ყველანი. ვაიმე! მე ვარ ქურდი? ო, შენა ხარ, რაცა ხარ. რა გახსინებს, ქალო? მთლად მთავარი. არა ნენა. მე ვარ ქურდი? ხო, ხო. რა თავში კაცო? შენა ხარ, რაცა ხარ. ვაი. ყველაზე მთავარი. არ შეიძლება ასე არ მინდა შენ ვინ ხარ უფლება ჩვენზე ასე რომ ლაპარაკობ? არა. რა იცი შენ ჩვენ ვინ ვარ? თუ იცი შენ რაც ბოდა? დიახ, ახლა ყველა ბოდავს. ყველა ბოდავს, მაგრამ რასაც მე ვბოდავ, იმაზე თვითონ ვაგებ პასუხს. თუ შენ აგებ პასუხს, მაშინ მითხარ. აი ეს კაცია ქურდი? თუ ეს? დაიცხენი მათ რას არ დაიწყამს? აბა შემომხედე. თუ შეგიძლია და მითხარი, შენ ჩემზე პატიოსანი ხარ? შენ რა იცი მე ვინ ვარ? გაბრაზებულია ბაცვაზე. რა ვიცი, ახლა ჩვენ უჭირს მაგას. იქნება რა ჭკუაზე. თქვა კაცმა რაცხა ქვეყანა ხომ არ დაუქცევია? კი, მაგრამ რას ვერ ჩადო ეს კაცი? არ შეგვამკო ამ სახალზე რა? თქვენ კი იცით, მაგრამ რა ეს საქმე ახლა სადაცება. თუმცა თქვენ მართალი ხართ. ვიზინოთ უნდა. მაქსი ამბავს, კაცობრიობას სიცილით უნდა ეთხოვებოდეს თავის წარსულსო. მაგრამ რა ეშველება ახლა ამ გაფუჭებულ საქმეს, ა? მე როცა მინდოდა ჩხუბი, მანდა მაინც მაშინ გადავდა ეს ჩხუბი კაცო. მერე აუცილებელია ჩხუბი. აბა როგორ? ჩხუბი აკეთებს საქმეს? არ აფუჭებს? კიდევაც აფუჭებს და კიდევაც აკეთებს. არა, მაინც მშვიდობა და სიკეთე ჯობია. ხანდახან ჩხუბიც იქეთია. ისეთი ჩხუბი მინახავს. იქ რომ დამდგარიყავი და გამშვებულიყავი, რა მოხდებოდა? ჩხუბში რომ მალე ადგენენ, ვლინდება სიმართლე. ჩხუბის მერე. მართალია, მაგრამ ხომ ჩარდება? კაცს არ მშვიდობის და არ ჩხუბის არ უნდა ეშინოდეს. აბა როგორ? იგი ორივესთვის ერთნაირად არის გაჩენილი. ორივეს თავისი დრო აქვს. მთავარია მიხვდე რა დროს რა უნდა გააკეთო. ამას თუ ვერ მიხვდი, ორივე ბოროტება. ხომ მართლაც ვამბობ ბატონო ვატა, ჩხუბი დო მშვიდობა ენა ერთი მძკუა ჟირ ხოლო ბოროტებარე. ბატონო, ჩემი თუ აგჯერა, აგერა ვატა ბატონი. მუჭო კოლო გამოანი, ჩხუბი და მშვიდობა. ადამიანი რთულია მთელი სამყაროა. მეც ხშირად მიფიქრია ასე თვალიან და მუჯანს მურე საჭირო. თვალი რომ დაგიხუჭავს? მე რო თვალს დავხუჭავ, შინით ცავს ხედა მე. არასოდეს გინახია დახუჭულ კუჭების ქვეშ ცა. არა. როგორ გას არასოდეს დაგიხუჭავ თვალი? არა, თვალი როგორ არ დამიხუჭავს? მე რა გინახავ კუჭების ქვეშ. სიზმარი. სიზმარი არა კაცო. სიზმარია თავისთავად სიზმარს თურმე ქართველებს ნახულობენ კაცო ეს ამერიკელს დაამტკიცეს. მე გეუბნები ისე უკვე რა გინახავთ ამის ქვეშ. აუცილებელი ხომ არ არის კაცო მაშინ დაგეძინოთ რა უბედურება ეს რა. აბა რა დახუჭე თვალი თვალი დახუჭე ეს ჩემი ხაზი ძალიან გთხოვ ჩემი ხაზი ერთხელ მაინც დახუჭო თვალი კაცო. რა იყო რა მოხდება ერთხელ რომ დახუჭო თვალი. არ დახვიჭავ? აბა მეორე თვალიც მეახვიჭა რა თქმა უნდა. ხედავ? ჰა? არა. აბა ერთი თითი მიდევ ხუთი თვალს ასე ხუთი თვალის ქვეშ ნახეთ კარგად ნახეთ ნახეთ. ნახე ძალიან გთხოვ. რა? აბა ეხლა ხედავ რამეს? აი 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 ხედავ რამეს? არა. როგორ სულ არაფერს ხედავ ასე? აუ. რატომღაც მე კი ვხედავ ეხლა კვახ და ჩიტი გაფრინდა ცაში. თქვენ რას ხედავ? რას ხედავ? ვა, ამას ჩაძინებიან მან. ასე რას დაინახავ კაცო? ძალიან ვიღლებ. ალბათ საქმეები გაქვს ისეთი. ფეხი არავინ ჩაადგას ძირს, ისედაც დაგვიანებული ვარ. შენ გეუბნები გალიბანდიანო. ეგ გალიბანდი კი არა, აბალახი. აბალახია თუ ჩემჭიკი ძირს არავინ ჩავიდეს. ჰა? ასეთი აბლავა ჩემ სიცოცხლეში არ მინახავს. მშარია ბატონო, მშარია. ძლოვა უნდა ყოფო ხესავით მაღლა ხანჯალი გაჭირვებული. როა? როა და ნეხვის გროვა, რა მინდა ახლა მე? აქადე პაპიროსი რომ იქნება. როა თუ მოწევა მინდა შენ დამიშლი თუ ვინ? მაგაზეც განცხადება ხომ არ გინდა დაგიწევათ? შენ შკუაზე არო? თქვენ ყველა აჩერებთ ერთმანეთს და ასწავლით. ისე კი გინდათ ყველა ჩუმჩუმად რაც ხაზს კეთება. მე არაფერი არ მჭირს საჩუმჩუმელო. აგერ ვარ და რასაც მინდა იმას გავაკეთებ. მე რომ ხო. საზოგადოებო ამბავი. ახლა ამ საზოგადოების ამბავს ნუ მასწავლი. მაგათ თავიანთი ამბავი მე მქონდა. ხო. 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 ხო, ხო. ხო. რას ელონიერები მაგას თუ გაციხარ? ჩაბარებული მყავს ბატონო. ვინ ჩაგაბარა? ვინ ჩაგაბარა შენ? შენ რა პლანზეო ასე ვთქვა მოიქცევა რა უნდა შეიძლება დახოცავს ყველა. ვინ ვის დახოცავს მაგი ჯერ კიდევ საკითხავია. ისე მეც ისეთ საქმეს ვაკეთებ ჯერ რომ არ გამიკეთებია და ამიტომ ზოგიერთი ფრთილად ვარ თორემ ერთი რაც ჩემი სიცოცხლებით მინდა ისიც კმარა. მეორეც მე დღეში ოთხ კოლო პაპიროს ვლება და ახლა რომ არ მოვწიო ვიღაცა შემომავდება აქ. გაუჩეროთ მანქანა ამ კაცს ერთი ორი წუთი. მომეშია. ვაიმე ნუ მოსწე ციგარეტს რა. ძალიან გთხოვ. ბავშვი მყავს. მე აგერ ვეწევი ღია ფანჯარასთან და შენი ჯექი და შენ 1 კილომეტრი. არ უნდა იგალო. ფანჯარას ხომ ხედავთ ბავშვი დგას. რაც შეიძლება როგორ ფანჯარა არ გააღოს არავინ. ეჭი არ მუშაობს. წადი წევი შვილებო. ან რა უნდა ამბავს აქ, ჰა? არ უნდა იკადრო. რას კადრულობ? Что он сказал? Будьте любезны, переведите, пожалуйста. Он требует остановить автобус. Я протестую. Здесь нет автобусной остановки. Это безобразие. Это безобразие. Ну что ты говоришь, калбатоно? А если человек хочет? Раз не положено, значит не положено. Пусть терпит. Правильно. Правильно, ра. Что правильно, ბიჭო, აბა რას? Я с вами. რას? Ничего особенного, успокойтесь. ბიჭო, გამატარე. ასე ჩავდანები? ბატონო, ბუნების სიახში ხო არ ინებები გადაყენებას, ა? უჯგუშია თავი გეგოჯინა. წამოდი ბიჭო, აქ ჩარა. ქალბატონო ეკატერინე, ჩამოდი, მაცალე, ქალო, მოვდივარ, მაცალე. უი, აქანა ვერ. ზაუფლებით გააჩერე ავტობუსი. ახლავე შეკრიბი ხალხი და წადი. რა ფეთში ვიდავ, რაში, ა? არც ერთი მგზავრი არ უნდა დარჩეს, პასუხს აგეფი ცოდე საკუთარი თავით. მილიციის ინსპექტორი. გასაგებია? ორივე შევკითხო. სამი მეშოკის ქაღალდი იყო. არა, ორი მეშოკი იყო. სამი მეშოკი? ორი მეშოკი მოვიყვანე. ვის მოკადე? ყერძს გამოგჭერს. ფეხებსაც ვერ მოვჯერ ძირში. ვაიმე ნენა. ყველაფერზე ყბილი გამიგია, გაჩუმე, რა გინდა რა, ჩემი გაჭირვება მეყოფა. ეს სოხრე. Это вам. Это мне. Спасибо. Это еще раз вам. И это мне. А это все время вам. И это все мне. Спасибо. Спасибо. Да. А что это за цветы? Это зимние цветы. Они такими сухими и растут. Я помню чудное мгновение передо мной явилась ты, мимолетный, чистый. ღმერთმა აშენა მისი ოჯახი. არ მივცი სული, აბა. გამიყვალ, კალო, სად? ვაი, აგერ არის, გამოხვა. მოდი. მოვდივარ! გამოჭედილი. შენ გეუბნები, ერთი კაციც რომ დარჩეს, პასუხს აქ იცოდი, დანარჩენს მერე გაიგებ. ახლა მოშორდით ერთმანეთს. მიდი. ამოდით ქალბატონო დროზე, ახლა მოგინდათ წამწამების ყურება. არ მიდივარ ჯერ, რა? ამდენი ხალხი თქვენ გელოდებით. დაჯექი, დაჯექი, თქვენ აგაშენათ ღმერთმა, მოვისვენე რა ფეხი. ხალხია. Зря вы отказались от удовольствия. აგერ არა, აგერ. Что я так спешу? Почему же? სულ დაგასისხინა და ფეხი. რა დაგემართე? ეკლებში ჩავა. ეკლებში რა გიდო? ხო? მოდი ბიჭი, მოდი ჩემო, მოდი. ლევან შვილო, მოდი აქ. ბატონო, ტყუილად ვიმდურავთ იმ კაცს ბატონო. რა შეიძლება, რა? ყველა ჯდომებია რა. ბედნიერი ბუნება არის. ერთი მეტად სერიოზულ კითხვა გვაქვს თქვენთან როგორ დაგეგმარებაში მომუშავე მეგობართან. საზოგადოების განვითარების რომელ საფეხურამდე იარსებებს საზოგადოებრივი მეურნეობის გვერდით პირადი დამხმარე მეურნეობა. ო, ეს მეტად რთული საკითხია. მე საერთოდ რთულ კითხვას ვიწერ ყველაფერს. დამხმარე მეურნეობა კვების პროდუქტებზე მოსახლეობის მოთხოვნილების დამატებითი წყაროა და მას შედარებით საზოგადოებრივ მეურნეობასთან მეორადი მნიშვნელობა აქვს. ვითომ? თქვენ სხვანაირად ფიქრობთ? არა, მე სხვანაირად არ ვფიქრობ, მაგრამ დამხმარე მეურნეობა მაინც არა მეორე ხარისხოვანი. დამხმარე მეურნეობა ამარაგებს ბაზარს. ბაზარი რომ არ იყოს სად წევიდოდი ჩვენ? მაღაზიაში. ასე მე რომ ბაზარში არ წავიდე და პროდუქტი არ ვიყიდო, თანაყოლილი კოლიტი მაქვს რაღაცა. არა, შრომის ნაყოფიერების გადიდება, საზოგადოებრივ მეურნეობებში სასურსათო დოვლათის შექმნა განაპირობებს პირადი დამხმარე მეურნეობების თანდათანობით შემცირებას და ბოლოს მათ გაქრობას. გაქრობა? სიტყვა სწორია ყველაფერი ეს, მაგრამ ცხოვრება მაინც სხვანაირად მიჩვენებს. რას? Что же мне делать? Мне необходимо поспеть к поезду Кутаиси-Сочи. Не беспокойтесь, мадам, вы уже опоздали. Почему? Мы вас никуда не отпустим, все. Особенно я. Знаете что? Мы встретим Новый год у моей мамочки. Очень прошу. Честное С вами? Ну, конечно. Ой, спасибо, но... Вы можете остаться у меня. Нет, это... Почему же можно не у меня? ხო, ეგოიზმი ძნელი ამოსაძირკვალია. ხო? ვიცოდი მაგას რომ იტყოდით. მაგრამ აქ უფრო რთულად დგას საქმე. უმეტესობა გადაეჩვია მუშაობას ყველა ქალაქისკენ გარბის. სოფელი ფულის იოლად მშოვნელებით აივს. ყველგან? ყველგან არა, მაგრამ ბევრია. დღეს პატიოსანი ადამიანი წვალოს, პატიოსანი შრომით ოჯახის შენახვა ძალიან გაჭირდა. თქვენ პარტიული ხართ? პარტიული რომ არ ვიტომ ვამბობ ამას. ამის დამალვა ახლა მთლად გავაფუჭებ საქმეს. დღეს პატიოსან ადამიანს არ გაჭა რაიმე. უხედი ჩვენიარებ ამას რა გექნით ჩვენ? ჩალმა! ჩალმა! გამოსერეთ ავტობუსი! შენ კი კარგად რომ იყოს. არ მინდა. არ მინდა. არ მინდა. არ მინდა. არ გინდა. არ გინდა. არ უნდა. არ უნდა რა. არ გააჩერო ავტობუსი, ბანდის მეთაური ჩალმა ავტობუსშია. რომელია? უკან უიხედები. მილიციამ და სამხედროებმა რატომ არ აიყვანეს? ეგ შენი საქმე არ არის. რაც შეიძლება ააჩქარი ავტობუსი. ნუ მოწევთ პაპიროსს, გეხვეწებით, ნუ მოწევთ რა! ნენა, მე ითმინე გოუძელი შვილო. კი მე ითმენ ნენა, გოუძელი დედა, ვაიმე რაღა. რაშია საქმე? რაღა. ვინ მომდევს ცუდად? რაშია საქმე? როგორ რაშია ბატონო ინსპექტორო, ისე პაპიროსის მოძევას ნუ ითმინეთ, დავშვიდით კაცო, დავშვიდით, დამხარაგებო. ეს ავტობუსი ჩვენია თუ სახელმწიფოსია გამაგებინე. ეს არაფერი სახელმწიფო. კაი, ესე კაი, კაი, კაი. უნდა გააჩერებ მისილება. გეჯგე. მაშინ გააჩერეთ ავტობუსი. არავის არ შემთხვევაში, არა! ავტობუსი არ გაჩერდება. მეულებმა მოვლისამდე მოითმინეთ. მორიგი მორიგი არ ვიცი მე. შენ გააკეთე შენი საქმე რაც გაკეთე. ჩემი საქმე მე ვიცი თვითონ. გააჩერეთ ავტობუსი თორემ. გიგრძალავ გაჩერებას! გაჩერებას გიგრძალავ! გიკრძალავ, მიკრძალავ. მავთული გამოვარდა სტრამლიორიდან. დამთარს ამ მშობელ ძაღლმა დადექი ახლა და აბოლე რამდენიც гинდა. Что происходит? გეიხედე ბიჭო, ისინი ხომ არ არიან? ჰა? ჰა? არა. პაპა, პატივ ჩემებო. დედამისს ბავშვი გამოეპარა. რომ არ დავხმარებოდი არ შეიძლება და რომ არ მაპატიეთ, შეგაწუხეთ. მაპატიეთ. ჩვენ კი გული გაგვიხეთია. აგიცი მათანა? აგერა! აგერა! დაიჭირეთ! აგერა! ეგ არის! დაიჭირეთ! ეგ არის! არ გაუშვა! შენი შესწაფერი არ უნდა მონახო შენ შობელძაღლო შენა! მაცალეთ! იქნებ ქვაზე ნაკლები ფული არ მიშოვო! მაგას თავი დაანებე! ჩემზე მოდი! ჩემზე მოდი! შეეშვით! კარგი, შეეშვით მეთქი! მე სახლში აღარ მოვალ! Простите, пожалуйста. А что они там делают? Сватаются. Что вы говорите? Ой, как интересно, правда? Да, правда. Ой, как интересно. Скажите, რა უცებ დაღამდა? ღმერთო, არ მომკლა ღმერთო. გეხვეწები არ მომკლა. მე კი ვიფიქრე რაცხა, მაგრამ რას ვიფიქრებდი? ახლა დაღუპვა და რა ვიცი. ვინ არის ეს თავხები? არ შეჭამ ამ სადი მამა? არ დაგვაჩნდა თავზე კაცო? რა უნდა რა? ვინ ხარ კაცო შენ? ვინ გამაგებით ერთი? უხრამადია შენი ცემა. ყურებზე ხახვი არ დამაჭრა. ჩადი ახლა ძირს! დაჯექი. თავიანთ საქმეში რა ხდის? ჩააგდეს? ჩააგდეს. შენ რა ქვია? ჰა? თინა, შენ? მე? ხან არა და ხან არა. ეს როგორ? იცი რა, შენ ძალიან გევხარ ერთ ჩემს მეგობარს. ახა, შენც? მეც? მართლა? იმასაც შენ სავით ლამაზი თმები აქვს. რანაირი? შენნაირი. თვალები? შენნაირი. მაინც მომიყევი რა როგორი? ძალიან კარგი. რამდენი წლისაა? ჰა? ჰა, 16. 16 წლის? ჰა. მაღალია. ო, როგორც შენ. ო, მე როგორი ვარ? როგორც ის. რატო იცი? არაფერს. მომიყევი რა რამე იმაზე? კითხე? ცხადია თუ სიზმარია? არ არ მოს. მგონი ცხადია. თუ სიზმარია. არა, აღარ მოს. არა, უფრო ცხადია. მართლა. ერთხელ. მერე? გზაზე მივდიოდი. ჰა? ჰა? მე მალე უკვე ჩემი სახლია. ხო. ადექი. რა იქნა? ვინ? გოგო? გაფრინდა, დიახ. არა, გოგო არა, რომელიც ჩხუბობდა. ო, ის ჩვენ გავაგდეთ. აი ასე. დედა მომკლავს, მომკლავს, ბევრია გამათავე რა ხდება, სადა ვარ კაცო, სადა ვარ, რომელი საათია ეხლა? ახლა ჩემო ბატონო და ქალბატონო 10:50. არ მინდა, არ მინდა, არ მინდა თქვენი არაფერი დაბანებეთ, აი, ნენა, არ მინდა. ვედი. წამოდი მე ვარ. რა ხდება? მივდივართ. სად მივდივართ? ჩქარობთ, ახალი ძალი უნდა გავითენოთ საკუთარ ჯერქვეშ. ჩვენ ეხლა წავალთ და იმ კაცს მოვძებნით. იმ კაცს? გზაში რომ გადავაგდეთ. შემოდი, არა ხარ კარგი კაცი. რას ერჩევდი იმ ადამიანს? შენ გონია მე მეძინა? არა. მე უკვე დიდი ხანია არ მძინავს, მაგრამ თვალს არ ვახელდი. ფიქრობდი, სადამდე მიაღწევს მეთქი. სადამდე ჩვენი უსამართლობა და უსინდისობა. სად დავტოვეთ ის კაცი? მართალი ხარ შვილო, მართალი. დავიწვი იმ კაცს სამცოდალოდ. ამ შუა ღამისას მგლების შესაჭმელად დავტოვეთ ის კაცი მკრელ მინდორზე. ამდენი ხანია მოვდივართ და არც შემხვედრი მანქანა ყოფილა. არც უკან წამოგვწევია რამე. ვაიმე ნენა. ვაიმე ნენა რა გვიქნია აი. ვაი. თქვენ ერთი პაპიროსის მოწევის გულისთვის კაცი როგორ ჩააგდეთ? რა გინდა კაცო შენ ჩემთან რა? რა ვიცი მე ის ვინ ჩააგდო? ჩალმა გვეგონა. ჩალმა გვეგონა. რა შეგვეშინდა? ჩალმას ეგეთი ხელი არ ექნებოდა. გაჩერე. შენ მე მკლავში ხელს რატომ კიდებ? ჰა? მე ხელში რული მიჭირავს. გინდა გადაგყაროთ ყველანი. ჰა? შენ კაცი ხარ ჰა? რა გინდა ჩემგან? მიმყავხართ არა? ვის გადავიკიდე ეს ამის დედა ვატირე? რა შერჩი ჩავარდი ამის დედა ვატირე მე? რატო კიდებ მაგას მკლავში ხელს კაცო, რატო? გინდა რომ გადაგვრჩე ხო? ერთი შენ რომელი ხარ? ადექი დამენახე. რა იყო? მე ვარ. და მეჩქარება. მართალია, გვეჩქარება, მაგრამ ისიც ხო მართალია, კაცი რომ გავწირეთ. მე არ გამეჭირავს და ვინც გაწირა, იმან აგოს პასუხი. მე ვიცია ფული მაქვს გადახდილი და ახალ წელს სტუმრები მელოდება სახლში. მე თუ არავინ უნდა მისცემს აგერე კამადრობას უყურე შენ? რა ბუჩა დაგვიგდო მაგ მშობელს. რა ბუჩა თუ ძმა ხარ? კაცს პაპიროსის მოწევა მოუნდა და გააგდეთ უკან პაპიროსი. გარეთ. პაპიროსი, რა გახსოვთ აბუჩა? ბიჭო. თორე რა მოგართვი სული. მე არც გამსვლელი არა ვარ! ამოდი უკან! გინდათ ის ქერი! გამაგიჟეს კაცი, გამაგიჟეს! ამოდი თორე ეხლა მე ჩამოვალ. ვაიმე ნენა, ჩხუბობენ! არ იქათ, არ იქათ, მომეხმარეთ, კაცებო, ადექ ისე დახოცავენ ერთმანეთს. გეიძენი ბიჭო! სად ჩავარდი ეს რა უბედიერება? კიში ერთად ვინ არიან ესენი? Что случилось? Что происходит? Возвращаемся назад. Как назад? Почему назад? Искать того человека, которого выгнали. А зачем выгнали? Чтобы искать. А у нас так принято. Сперва выгоним, а потом ищем. Да, так принято. А как же мне быть самтредией? Какая самтредия? Ну что у вас, две самтредии? Даже три. ეს რა დათარსული დღეა, ვინ დაგვწყევა ასე? რა ვხელ ახლა? ასეთი უსაშველო არაფერი მინახავს მე. სად წავიდა ამის? დედა ვადირე. მომეხმარებო, მომეხმარე, მოდია! არა, ჩუბია, კარგი. დანევე თუ შენა გაყვინე. მეღვინება და ვღვინე. თვითონ არ გაღვინე. შენა. არა, ნენა, არ გინდა, ახალი წერია. შენ ჩააგდე კაცი. მე ჩავაგდე? მე არ ჩავაგდე. ჩვენი მიქცემა გინდა, მოვიხედე და ჩვენ უკვე ჩავაგდე. ამასა რა გინდა, შენ ჩააგდე. მე ყიდე შენ. ავტობუსი. ბედნიერები. ავტობუსი. შენ გაგიდება. გააჩერეთ რა! რა გინდათ ჩემგან? მე მამა არა ვარ. მე ოჯახი არა მყავს. მე კი არ მიმელიან ახალ წელს სახლში. მაგრამ მე ჩემ სამუშაოს ვასრულებ რა. ჩემი განრიგი ვიცი. ყველას რომ დაუჯერო რა გამოვა? ეს სახელმწიფოს ავტობუსია. მე პასუხს ვაგებ. მართალია. იმაზე თუ აგებ პასუხს, პატიოსანი კაცი გარეთ რომ გააგდე და მგლების დასაჭმელად დატოვე. ხო, მართალია. ხო, ამაზე აგებ პასუხს. მართალს ამბობს, მართალ. შენ გააგდე კაცი გარეთ. ჩვენ მისი ცემა გვინდოდა, მოვიხედეთ და შენ უკვე გარეთ გააგდე. აა, სწორია რა. შენ გააგდე ასე გამოდის. მე ჩავაგდე, არა? კარგით რა ხალხო, კარგით გეხვეწებით რა, არ გინდა ჩხუბი, არ გინდა წავიდა. მე კაცის მასადევნად მივდივარ, სახლში რომ ჩავაგდე. რა შვება? მე ავტობუსში ჩავაგდე. რა შვები კაცო? რა შვები, ე? მე უკვე დავაგდე. დადექი რომ გეუბნები, დადექი, ამოდი ზევით გეუბნები, ამოდი მე ვლაპარაკობ. რა გადავიღები? ვინ ხარ შენ? მე კაცის სადევნელად მივდივარ, სახლში რომ ჩავაგდე, აბა, ამოდი, მეთქი რომ გეუბნები, ამოდი ზევით, ამოდი. ამოდი და შევიხედეთ. აი, აგერ დავწვევი და ამოხდა. ადექი ზევით, ადექი ზევით გადაგივლი. მე არ წამოვალ, არა, არა, გამიშვი. გამიშვი. რა ვაგვრია ეს პატიოსანი ხალხი? არ ვიცი კაცო. რა უსქნეს იმას? კიდე რა ვაგვრია პატიოსანი. პატიოსან ხალხს ვერავინ არ ევს. დედა. მინდა რა უყო თორე. დედა, რა გვიქნა მე თუ ჩავაგდე გაჩერებთ ეხლა. ვინ? რატომ ისწა მაგას? ვინ? რა უფლებით ატრიალებთ ავტობუსს უკან, რა უფლებით? თქვენ ყველანი პასუხს აგებთ. განსაკუთრებით შენ, განსაკუთრებით შენ! ან ნახავ თუ არა? ან ნახავ? რა იყო შე კაი კაცო, მშობლიურ მიწაზე არა ვარ? უკვე მაგ შობელ ზაღვა, მაგან მეცემა მაინც. მაგას მოუხდა, ბატონი, გამას გაჩერდე შენ, გაჩერდე. გამატარე თუ კაცი ხარ, გამატარე. შენ რომ დაყუდებულ ხარ წმინდა ლაზარესავით, თუ ის კაცი მართლა გყავდა ჩაბარებული, რატომ ჩაგდებინე ძირ სხვას? დატო! არა ბატონო, ამოდი შენცა დატო, ბიჭო! მე ცოდა თუ არა უპატიოსანი რომაა და არ შეუძლია უპატიოსნო რომ. არალო ჰაროლელო ჰე ჰაი ჰა მოლო ხევსურეთს ნაჯებო თელავში თუშმად აქ ფერა მეფე ერეკლემ გაკურთხა საომრად ჯვარი დაკტერა დერა დამშაღრე არ პირი არ წესია ბევრჯერ ყოფილვარ ამ დღეში მაგრამ არ დამიტუნესია მოცოლე ერთი გავლესო ხმალ-ჩახმალ ცეცხლის კვესია სულ წმინდად მოგამკერინო რაც ჩემთვის დაგითესია. Мы уже подружки. Мы будем с вами подружки. Ой, мы уже подружки. ბევრჯერ ყოფილვარ ამ დღეში, მაგრამ.